როდესაც ადამიანი დისტრესშია, ყველაზე უფრო სწრაფად ენერგიას ღებულობს და თავს იმშვიდებს ნახშირწყლებით, მარტივი ნახშირწყლებით. ამას აქვს სხვადასხვა მიზეზი, სხვადასხვა წყარო, ის რომ ბავშვობაში ჩვენ ძირითადად გვამშვიდებდნენ რითი? ტკბილი, თუ ავად ხარ ტკბილი, თუ სტუმარი მოვიდა ტკბილი, თუ დაგსაჯეს შემდეგ ტკბილი და ასე შემდეგ. ესეც არის ქვეცნობიერში დალაგილი. ამას გარდა ის, რომ როდესაც ვღებულობთ ჩვენი რეცეპტორები, როდესაც აღიქვამს ამ ნახშირწყლებს, კუჩხეშა ჯირკვლის უკვე დისფუნქცია იწყება, თუ ეს ხშირია. და დღეს ყველაზე უფრო ხელმისაწვდომი სამწუხაროდ, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში არის მარტივი ნახშირწყლები და ძალიან დიდი ცთუნებაა. და ყველამ ვიცით, რომ როდესაც ენერგია გვეცლება, რა უნდა გავაკეთოთ? ტკბილი მივირთვათ, შევიდეთ, ვიყიდოთ, იმიტომ რომ არავინ არ დაიწყებს ახლა ხორცის მომზადებას, ან ემას. ტკბილი არის ყველაზე უფრო ხელმისაწვდომი. რაც უფრო მეც ვღებულობთ, ორგანიზმს მეტი უნდა. ეპიზოდის პარტნიორია წყალი მთის.